Batumși opis am hăd rohomal disec, ipași da capitani vizit, ispargleb și aici arisim taurubis, tamci de maris movale obișnuim strulebel nugzar surmanize și opta. Și ahot raze orco anașoris arsebul megobrul urtier tobebzei sa obres. Mogoia nebitkis umrebi batumis merma miigo. Gheorghe Ermac oma delegații sa europs calakis potențialicat snoda, cartul americulis am hăd ro urtier tobebis mișnul obaze sa obra. Americulis am hăd rohomal disec, ipași sa europs. Batumși aseve dagag miliact, cartul sa am hăd ro ერთად სამხედრო მანევრირების ჩატარება. Მოკლე ექსკურსი გაუკეთეთ კაპიტანს, ყავით გემზე, ეკიპაჟს, ჩვენი ქალაქის შესახებ, მისი პოტენციალის შესახებ, ზოგადად ვისაუბრეთ ქალაქის შესახებ და მისი განვითარების შესახებ. ამიტომ თვლი ესეთ სახის ვიზიტები არამხოლოდ სამხედრო თვალსაზრისით ურთიერთთანამშრომლობისა მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია თვითონ ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ბევრი ჩვენი მეგობარი, ამ შემთხვევაში ამერიკელი, ნახავს კიდე ერთ ქალაქს. ვიზიტი არის მეგობრული ვიზიტი, ითვალისწინებს ქართულ ღონისძიებებს. ეს არის ძირითადად გამოცდილების გაზიარება, ცოდნის გაზიარება. ეს არის ამერიკული შეერთებული შტატების კიდე ერთ გამოხატული ინტერესი, მისი შავი ზღვის რეგიონის, ნატოს წევრი ქვეყნების და პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერის სტაბილურობისა და სტაბილურობის ღონისძიებების განვითარების საქმეში. ეს არ არის პირველი ვიზიტი, ეს ვიზიტები გრძელდება.